შესაწყალო ამბროსია, გეცასხლა ბიჭო, ერთი თვე ხო გარაღვენავდი 100 წელს. დავიშდი ახლა დავწერო ახალე. რა გიმარჯვებს მე? ბატონო 100 ლარი ჯემალი ანდრიაძეზე. ჯემალი ანდრიაძე 100 ლარი. კი ბატონო, დაგვილი ერთი აგერ გაიგეც. გიმარჯვებს ღმერთმა. მართლა საწყალო ამბროსია. მოდი ბიჭო. რა ხდება ბიჭო, რაფერ რას აქვს? რა ხდება რა შეხედე ახლა 150 100 200. ერთი კაცი რომ მევიდოდეს და 100 დაწერდეს, ცხონებული მარილზე კი არა პრემიაზე გავა. კაი ბიჭო, რა ვასრულგლახაობ, ცოტათი შეიკავე თავი. ისე ბიჭო რომ ვაკვირდები, საწყალი რამდენ ხალხს გვყარებია. რამდენი ხალხი მოდის და რამდენი ვარდები მეიტანენ. ხო ბიჭო, ახლა მეს რო ვაკვირდები, ახლა იმდენი ვარდები მოაქვს. ამბროსის გასვენებაა თუ ალა პუკაჩოვასი ვეღარ გევიგე. კაი ბიჭო, სირცხვილია რა. სირცხვილია კი არა, მომისმინე ახლა შენ აგერ მესაფლავეების რა ქენი? მესაფლავეებიც ვიშოვე. იშოვე? დოურეკე ახლა მაგეს და უთხარი პეტერე ღრმად ამოთხარე. რატო? ბიჭო, რა რატო არ იცი, ცხონებულმა ღამღამობით ბორიალი რო იცოდა? აჰა, მართალია. დალე, აი. ისე რა მაინტერესებს? ხო. საწყალ ამბროსიას რო არა მიყავს, მისი ქონება ვის რჩება? ვის რჩება ბიჭო და ადრე ყოლია ბოვში გადაკეთები მაგას ასხა ბიჭი. ხო და იმას ეძებენ ახლა. აა, და როგორ უნდა მიხდნენ რომ მისი შვილია? ბიჭო, რასხა დამახასიათებელი ქონია, თურმე ენა ებმის. აა, მართლა? კაცი, რა ჯუტო რომ ამხელა კაც ვინ მოღწევს შენ ამ ქონებას? ეი, სხვა განა ბლოკო. მომისმინე ახლა აგერ შენ თევზის რა ისმის? თევზის? კიდე დამიწყო ბიჭო, მე თავი კაცი ვარ თუ ვინ ვარ, რომ მეგლახავები აქ ანუ. ყურ ერთია ვარ, აქ ვერ იშოვე ხო კიდო? ვერ ვიშოვე, რა იშოვნელი ხარ, გლახა ხარ, არ უნდა მეყვანე შენ მოადგილე. ჯემალი ანდრიაძე. კიდო ჯემალი ანდრიაძე? კი ბატონო, ამ წუთში ჯემალი ანდრიაძე, 100 ლარი. დაგვილი ერთი კიდო ხო? აი კაცი მიდი. გაცხონო ცოტა. გაგიმარჯვებს ღმერთმა. ბიჭო, ეგეა გასვენების ღვინო? კი? ვარ გამერი? მაგარი, ვერ უყურები კაცი, მეორეჯერ მოვიდა ღვინის გამო ფულის დასაწერად. მართლა? ხო. იცო ყავს ბიჭო ერთი რანაირი ღვინოა. იმდენ ცოტა. ვისია ბიჭო ეგ ღვინო? არ ვიცი. სასწრაფოდ მონახე ვისიცა. რატო? რატო და საწყალი ამბროსი დავტოვოთ და ამის პატრონი დავმარხოთ. რაია ბიჭო, რა სანახია ღვინო ბიჭო. კაი ბიჭო, რას რას ვამბობ კი არა, მე ჯერ არაფრის გამკეთებელი რო არ ხარ, თევზი შენ ვერ იშოვე, ღვინო შენ ვერ იშოვე, ვერაფერი ვერ გამიკეთე, შენ ის ყველაფერი ჩემი საკეთებელი რაფერა, რა თმინდევ ხარ, შენ რა ხარ, რო აგიყვანე მე. აგერ რა მე უნდა მოვაგვარო ისევე ყველაფერი, აპლიკაცია მაქვს აგერ. რა შოვ? რა ვშოვი და აპლიკაცია არის ჩიტი, იცი შენ? არ იცი, აგერ გამევიძახე ყველაფერს, კავშირის სუფრას და ყველაფერს მოვაგვარე. შეხედე რო იცოდე.